ნიკას ოცაძე. Შავი ზღვის ქვეყნების ეკონომიკური თანამშრომლობის საპარლამენტო ასამბლეის ვიცე-პრეზიდენტი დეპუტატი დავით საგანელიძე აირჩიეს საქართველოს წარმომადგენელთან ერთად ასამბლეას ხუთი ვიცე-პრეზიდენტი ეყოლება. ეს თანამდებობა ბულგარეთის, უკრაინის, თურქეთის და რუმინეთის საპარლამენტო დელეგაციების ხელმძღვანელებზე გადანაწილდა. რიგით 51 ასამბლეის დღის ეს რიგში საქართველოსთან დაკავშირებული კიდევ ერთი საკითხია შეტანილი. 6 თვის განმავლობაში აფსეკის თავმჯდომარე ქვეყანა საქართველო იქნება. საპარლამენტო დელეგაციები კი თბილისს დეკემბერში ეწვევიან. ბულგარეთის დედაქალაქში დღეს ასამბლეა ოფიციალურად გაიხსნა. ღონისძიების ფარგლებში 12 ქვეყნის წარმომადგენლები სამომავლო თანამშრომლობაზე მსჯელობენ. საინტერესოა ის, რომ 6 თვის განმავლობაში უკვე აფსეკის თავმჯდომარე ქვეყანა იქნება საქართველო და შესაბამისად მომავალი გენერალური ასამბლეა მოიხსენება დეკემბერში უკვე გამართება თბილისში. ალბათ საქართველომ პირველი უნდა გააკეთოს ის, რომ დაანახოს ჩვენს ოფისებს და პირველ რიგში აფსეკის ქვეყნებს, რომ საქართველო ის ქვეყანა, რომელიც მართლაც დემოკრატიული გზით მიდის, ამის ნათელი დადასტურება უნდა იყოს ის საპრეზიდენტო არჩევნები, რომელიც ოქტომბრის ბოლოს იგეგმება. რა თქმა უნდა, მიუხედავად პოლიტიკური ოპონირებისა, ძალზედ მნიშვნელოვანი არის ის, რომ საქართველოს პრომეტი პოზიციონირება მოიპოვა საერთაშორისო ორგანიზაციებში, სწორედ აქედან გამომდინარე ბუნებრივი არის მხარდაჭერაც. მინდა ასევე აღვნიშნო, რომ ძალზედ მნიშვნელოვანი არის ის, რომ საქართველოს მომდევნო 6 თვის განმავლობაში ხდება თავმჯდომარე ქვეყანა შავი ზღვის საპარლამენტო ეკონომიკური გაერთიანებისა და დარწმუნებული ვარ, რომ ღირსეული დახვედრა განხორციელდება უშუალოდ სამიტისთვის, რომელიც საქართველოში, კერძო თბილისში, დეკემბრის თვეში განხორციელდება. For integration we like them we love them as საქართველოს შავი ზღვის რეგიონში ახალი სტანდარტები დაამკვიდრა თანამედროვეობის რეფორმების და გამჭვირვალობის რასველით ჩვენ საქართველოსგან როგორც ორგანიზაციის თავმჯდომარე ქვეყნისგან იგივეს რაც თქვენ უკვე აჩვენეთ მსოფლიოს ეს არის ეფექტური და მოტივირებული მუშაობა ჩვენ პოლიტიკოსებს გვაქვს კრეატიული და საინტერესო გამოსვლები მაგრამ სიტყვები უნდა ვაქციოთ რეზულტატად რისთვისაც საჭიროა ეფექტური მუშაობა ჩვენ უნდა ვიყოთ მოკავშირეები რეგიონში და დავხვეწოთ საერთო შავი ზღვის ქვეყნების თანამშრომლობის სტრატეგია efficiency